გამარჯობა, თქვენ უყურებთ Microsoft Excel 2016-ის ვიდეო გაკვეთილს თემაზე Sumif ფუნქცია. Sumif ფუნქცია ააგავს Countif ფუნქციას, რომელიც წესი წინა ვიდეოებში გაქვთ ნანახი, თუმცა აქ არის რაღაც მნიშვნელოვანი განსხვავებებიც. მოდით ნახოთ პირველ რიგში რა ხდება. ანუ ჩვენ გვაინტერესებს გაყიდვები ლარებში, ანუ ამოცანა ნომერი 1, ასე ვთქვათ. Და ნახოთ, ანუ რა შეგვიძლია გავაკეთოთ. დავიწყოთ მაგალითად ბრძანება sum ifc და მოვნიშნოთ ამ შემთხვევაში ფუნქციაში პირდაპირ sum range sum if უფრო სწორად და არა sum ifc, ტოლია sum if. Და როგორც ხედავთ, პირდაპირ შეგვიძლია მოვნიშნოთ range. მაგალითად აიყოს range ესეთი, სადაც კრიტერიუმი შეგვიძლია ვთქვათ, რომ იყოს მეტი 250-ზე. დავაჭიროთ OK-ს და აი საბოლოო ჯამში გამოვიანგარიშეთ, რომ არის 950 პასუხი. ამ შემთხვევაში ჩვენ მივიღეთ ის, რომ გვაქვს სამ განზომილებიანი, ასე ვთქვათ, არგუმენტებიანი პანჯარა, თუმცა მხოლოდ პირველი ორი გამოვიყენეთ. რა მოხდებოდა იმ შემთხვევაში, თუ ჩვენ გავაკეთებდით, ანუ ნახეთ, გამოვთვალეთ გაყიდვები ქალაქების მიხედვით და მოდით ნახოთ აი ესეთი რამ. Sum if range-ი კვლავ უნდა მოვნიშნოთ ქალაქები, იმიტომ რომ range ეს არის დიაპაზონი და საუბარია რომ უნდა იყოს ქალაქები მონიშნული და კრიტერიუმი ეს განხლავთ თბილისი. აი ამ შემთხვევაში თუ პირდაპირ OK-ს დავაწყობთ, ნახავთ რომ პასუხი არის 0, იმიტომ რომ თბილისი პლუს თბილისი და ასე შემდეგ არაფერს არ ნიშნავს. ჩვენ გვთხოვენ, ანუ გამოვთვალოთ გაყიდვები ჯამში ქალაქების მიხედვით. ესე იგი უკვე აქ უნდა მივაქციოთ ყურადღებას, რომ sum range არის ესე იგი გაყიდვების range, ანუ ის სადაც მოცემულია გაყიდვები ლარებში. OK-ს დავაწყობთ და შესაბამისად სწორი ამ შედეგი მივიღეთ. თუ ფორმულა გვინდა რომ გავავრცელოთ, მაშინ აუცილებლად ეს დიაპაზონები უნდა გავყიდოთ. ანუ შესაბამისად მონაცემები ამ range-ში და sum range-ში უნდა იქნეს გაყინული. ჩამოვწიოთ და უკვე მივიღეთ შესაბამისი შედეგები. შემდეგი ამოცანა კი გვეუბნება რომ გამოთვალოთ გაყიდვების ჯამი ქალაქების მიხედვით, რომლებიც იწყება 100 თ-ზე. აბა ნახოთ ამ შემთხვევაში ტოლია, ესე იგი sum if, სადაც ვეუბნებით რომ გაყიდვების ჯამი, ესე იგი რაც უნდა დავითვალოთ, ეს გახლავთ აი ეს დიაპაზონი და ქალაქები, რომლებიც იწყება თ-ზე. და ნახეთ, ანუ თ-ზე დაწყება გულისხმობს რომ უნდა ავკრიფოთ 100 თ და ვარსკვლავი. ეს ჩანაწერი ნიშნავს, ანუ ბჭყალი თ ვარსკვლავი ბჭყალი ნიშნავს ყველა იმ უჯრას, რომელიც იწყება 100 თ-ზე. დავწყობთ OK-ს და მივიღეთ შედეგად 1050. შემდეგი ამოცანა გამოთვალეთ გაყიდვების ჯამი ქალაქების მიხედვით, რომელიც შეიცავს 100 ლ-ს. მოდით ნახოთ რა იქნება. Sum if ქართულად წერთ ისევ, ანუ sum if ესე იგი უნდა იყოს რა თქმა უნდა ლათინურად, range-ი გახლავთ მონიშნული ეს დიაპაზონი, სადაც ის შეიცავს 100 ლ-ს, ნიშნავს ვარსკვლავი ლ ვარსკვლავი. ლ ოღონდ ქართულად ლ ვარსკვლავი, ანუ ამ შემთხვევაში ნიშნავს რომ სადღაცას არის 100 ლ ამ ტექსტში და ზრა დაჯამდეს, დაჯამდეს კვლავ მაგალითად გაყიდვების ლარებში. მომნიშნეთ, მივიღეთ აი პასუხად შემდეგი მონაცემი. და ახლა ნახოთ რას ყოვენ გამოთვალეთ გაყიდვების ჯამი ქალაქების მიხედვით, რომელიც მესამე 100 თ. ჩანაწერი კვლავ ასეთივია. ეს არის ისევ sum if. გამოვიძახეთ fx-ი, მოუნიშნეთ ქალაქების ჩამონათვალი, სადაც ვეუბნებით რომ ორი კითხვის ნიშანი და t ქართულად და შემდეგ ვარსკვლავი. ანუ მესამე 100 არის t და დანარჩენი 100-ების რაოდენობა გაურკვეველია. დაჯამებთ კვლავ ქალაქების, უბრალოდ გაყიდულების ანუ გაყიდულებს ლარებში. OK და მივიღეთ უკვე ეს შედეგი. მადლობა ყურადღებისათვის.